2 1 ყველას გულითად მოგესალმებით, მე თორნიკეგურული ვარ ორიენტ ლოჯიკის მარკეტინგი. როგორც გუშინ დაგკვირდით, ჩვენ ყოველდღიურად ვიქნებოდით თქვენთან ერთად ლაივში, რათა მოგვეყოლათ თქვენთვის ის საინტერესო სიახლეები, რომელსაც ორიენტ ლოჯიკი გთავაზობთ თქვენ ტექნოლოგიებით დაინტერესებულ ადამიანებს და ჩვენს პარტნიორებს. გუშინდელი ჩვენი სტუმარი იყო ლევან ახვლედიანი, ორიენტ ლოჯიკის გენერალური დირექტორი. ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ და ასევე ლევანმა დაანონსა, რომ ორიენტ ლოჯიკი კორონავირუსით დაზარალებულების ფონდში გადაეცავს 20,000 ლარს, რაც აუცილებლად მისასალმებელია. ჩვენ ვიზიარებთ სოციალური პასუხისმგებლობის ფას და ზოგადად მიგვაჩნია, რომ ამ ქვეყანაში ბიზნესი აუცილებლად უნდა ედგეს სახელმწიფოს გვერდით ასეთი კრიზისების დროს და ჩვენი გამოხატულებით 20,000 ლარი შევეცადეთ, რომ გვერდით დავდგომებით ამ პრობლემის გადასაჭრელად სახელმწიფოს. გარდა ამისა, ჩვენი ინჟინერების გუნდი 24 საათის განმავლობაში არიან სამსახურში იმისათვის, რომ მათ შეეძლონ ტექნოლოგიურად უსრულმოყვანილ ჩვენი პარტნიორი კომპანიების გამართული მუშაობა, რადგან როგორც მოგეხსენებათ, დღეს ისე როგორც არასოდეს ტექნოლოგიები ყველაზე მოთხოვნადია. გარდა ამისა, ჩვენ შევთავაზეთ ჩვენს პარტნიორ კომპანიებს ვებექსით ცისკოს ტექნოლოგიით სამთვიანი უფასო რეჟიმი, 3 თვის განმავლობაში უფასოდ შეუძლიათ ვებექსი ცისკოს ტექნოლოგია გამოიყენონ კონფერენციებისთვის, ონლაინ მუშაობისთვის და ასე შემდეგ. მე მეც აღარ გავაგრძელებ შესწავლას, მინდა რომ პირდაპირ ჩემს დღევანდელ სტუმართან გადავიდე. გიორგი ტუსკია, კომერციული დირექტორია, ჩვენი დღევანდელი სტუმარი. გიორგი, მოგესალმები. გამარჯობა თორნიკე. როგორც მოგეხსენებათ, ყველა სახში ვართ, სახლებიდან მუშაობ და ვცდილობთ ხოლმე, რომ ეს პერიოდი ძალიან საინტერესოდ შევავსოთ. სწორედ ამიტომ დავიწყეთ ჩვენს Facebook-ის page-ზე საინტერესო საუბრები, რომელიც საღამოობით 20 საათზე გადის ხოლმე ეთერში. ჩვენს მაყურებელს შეუძლია შეკითხვები დაგვისვას და ამ შეკითხვებსაც გავცემთ პასუხს, თუ რა თქმა უნდა, შეკითხვები გვექნება. გიორგი, პირველი რაც მინდა გკითხო, ზოგადად ყოველთვის ვიწყებ ხოლმე ამ შეკითხვით. როგორ შეაფასებდი არსებულ სიტუაციას ბაზარზე, რა შეიცვალა ტექნოლოგიების კუთხით, რაზე გაიზარდა მოთხოვნა ზოგადად, რაზე შემცირდა მოთხოვნა და რა შეიცვალა ბოლო 3 კვირის განმავლობაში. ეს უკვე თითქმის მეოთხე კვირა, რაც კორონავირუსის პრობლემა ჩვენს ქვეყანაში დაფიქსირდა. ნამდვილად შეიცვალა ბევრი რამ. უპირველეს ყოვლისა შეიცვალა დამოკიდებულება პრინციპში იმ პრობლემების გადაჭრის მიმართ, რა პრობლემების დღესდღეობით არის ინფორმაციული ტექნოლოგიების სფეროში. ჩვენ მხრივ ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები ონლაინ შეხვედრების კუთხით, როდესაც აქამდე უფრო ფიზიკურ შეხვედრებზე და ფიზიკურ კონსულტაციაზე ვიყავით ორიენტირებულები, დღესდღეობით ყველაფერი ონლაინ კეთდება. ასევე შეცვლილია შიდა კორპორატიული კულტურაც, იმიტომ რომ შიდა შეხვედრებსაც პრინციპში ონლაინ მართავთ. და საკმაოდ უჩვეულოა ამ რეჟიმში გადასვლის პროცესი, იმიტომ რომ თავიდან ნამდვილად პირველი კვირის განმავლობაში ნამდვილად უჩვეულო იყო ონლაინ შეხვედრები, ნამდვილად უჩვეულო იყო დამკვეთებთან, რომლებთანაც პრინციპში მიჩვეულები ვართ ფიზიკურ შეხვედრებს, იმიტომ რომ უნებრივია ორიენტ ლოჯიკი B2B ბიზნესის წარმომადგენელია და B2B ბიზნესში მოღვაწეობს შესაბამისად. პრინციპში ჩვენი სტრატეგიული დამკვეთების და პარტნიორების რიცხვი დიდად არმატულობს და არკლებულობს და ერთი და იგივე პარტნიორებთან გვიწევს კომუნიკაცია, შესაბამისად, როდესაც მიჩვეულები ვიყავით უფრო ფიზიკურ კავშირს, ეს უჩვეულობა ნამდვილად იყო. რაც შეეხება დღევანდელ დღეს ნამდვილად მივეჩვიეთ უკვე, ავადაპტირდით და პრინციპში ადაპტაცია არის მთავარი ალბათ ბიზნესისათვის, იმიტომ რომ მიუხედავად ამ პრობლემებისა და მიუხედავად სახშიან ჩაკეტილ სივრცეში შრომისა, ვახერხებთ პრინციპში სრული სერვისის მიწოდებას ჩვენი პარტნიორებისათვის, დაწყებული კონსულტაციის კუთხით, დასრულებული უკვე ეს ფიზიკური პროდუქტებით ან პროგრამული უზრუნველყოფით. რაც შეეხება მოთხოვნას, ნამდვილად რა იყო ის ძირითადი მოთხოვნები, რაც გაიზარდა, რა პროდუქცია ძირითადად მოთხოვნა გაწყვილი? უპირველეს ყოვლისა შემიძლია ვთქვა, რომ ინფორმაციული უსაფრთხოების კუთხით ძალიან გაზრდილია მოთხოვნა. იმიტომ რომ ძირითადი კომპანიები საქართველოშიც ყურადღებას აქცევენ იმას, რომ დისტანციურ რეჟიმში მუშაობის შედეგად მათი ინფრასტრუქტურა და მათი მონაცემები იყოს დაცული. რატომ? იმიტომ რომ ძირითადი თანამშრომლები ჩვენი პარტნიორების, როგორც საბანკო სექტორში, ასევე ჯანდაცვის სექტორში, ასევე საგანმანათლებლო კუთხითაც გადავიდნენ დისტანციური სამუშაო რეჟიმზე. შესაბამისად, ის ინფორმაციული უსაფრთხოების ჰიგიენურობა, ანუ ესე ვთქვათ,
პაროლების განახლება, უსაფრთხოების სისტემების ლიცენზიების განახლება, ანტივირუსების განახლება, მათ შორის მულტიფაქტორული ავტორიზაცია, რაც გულისხმობს არაერთი პაროლით სისტემაში შესვლას. ეს ყველაფერი პრინციპში საჭიროა, აუცილებელია, შემიძლია ვთქვა, იმისათვის, რომ უზრუნველყოს ინფორმაციული უსაფრთხოების სტანდარტი ორგანიზაციაში. წინააღმდეგ შემთხვევაში რისკი ძალიან მატულობს იმისა, რომ მით უმეტეს საბანკო სექტორის ის ფინანსები და ის აქტივები, რაც არის, შეიძლება რისკის ქვეშ დადგეს. მესამე პირის შეღწევადობის შედეგად. შესაბამისად, ჩვენი ამოცანა და ჩვენი როლი ამ ყველაფერში განსაკუთრებით საპასუხისმგებლოა და საყურადღებოა იქნება გამომდინარე, რომ ამ მომენტისათვის, რასაც ვაკეთებთ, არის ის, რომ ჩვენი პარტნიორების თითქმის უმრავლესობასთან უკვე მოხდა ონლაინ კონსულტაცია ამ კუთხით, თუ რა რეკომენდაციები უნდა დაიცვან ინფორმაციული უსაფრთხოების თვალსაზრისით, რომ მათი მონაცემები იყოს დაცული. მათი ბიზნესი და მათი აქტივები იყოს დაცული, რაც ძალიან ეფექტურია და საკმაოდ დიდი შედეგი გამოიღო. ანუ ინფორმაციული უსაფრთხოება არის ის მიმართულება, რომელზედაც მკვეთრად გაიზარდა მოთხოვნა. ასევე გავაკეთებთ თორნიკე, რომ ქსელური ინფრასტრუქტურის მიმართულებაც მოთხოვნა საკმაოდ გაზრდილია, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ტრაფიკი საკმაოდ გაზრდილია ინტერნეტის მოხმარებისას და მათ შორის სისტემებთან დაკავშირების თვალსაზრისითაც. ანუ ის ქსელური ინფრასტრუქტურა, რითაც სარგებლობს დღესდღეობით სახელმწიფო და საბანკო სექტორი, არის პრინციპში გადატვირთული, რაც ხდის აუცილებლობას იმ ლიცენზიების და იმ უფრო მაყურებლისთვის უფრო მარტივად რო ახსნა თითოეულ აპარატურას აქვს შესაბამისი ლიცენზია დატვირთულობიდან გამომდინარე. ამ დატვირთულობის გაზრდის შემთხვევაში ბუნებრივია ლიცენზიაც უნდა შეიცვალოს. ამიტომ მოთხოვნა ქსელური ინფრასტრუქტურის ლიცენზიებთან მიმართებაში ნამდვილად გაზრდილია და ორიენტ ლოჯიკი, რასაც დღესდღეობით თავაზობს თავის პარტნიორებს, გახლავთ ის, რომ პრინციპში სრული სპექტრი ქსელური ინფრასტრუქტურისა და ინფორმაციული უსაფრთხოების კუთხით პროდუქტების ლიცენზიებს გულისხმობ გადაეცემა უფასოდ ჩვენ პარტნიორებს ამი თვის განმავლობაში, რათა აი ამ კრიზისის პერიოდში, როდესაც დატვირთულობა არანორმალურად გაზრდილია, ჩვენ უზრუნველყოთ ჩვენი დამკვეთებისთვის ჰიგიენური სივრცე ინფორმაციული უსაფრთხოების თვალსაზრისით და ის დატვირთულობაც შესაბამისად კიდევ ერთი ბენეფიტი ჩვენ პარტნიორებს. კიდევ ერთი ბენეფიტი ორიენტ ლოჯიკის პარტნიორებს, იმიტომ რომ სხვა ბენეფიტებთან ერთად აი ეს ლიცენზიებიც თუ მათთვის ხელმისაწვდომი იქნება 3 თვის განმავლობაში, ეს ვფიქრობ, რომ ძალიან წაადგება ქართულ ბიზნესს და ძალიან დაეხმარება. განსაკუთრებული პრობლემა შეიქმნა განათლების სფეროში. რადგანაც თითქმის ყველა სკოლა გადავიდა ონლაინ სწავლებაზე, ისევე როგორც უნივერსიტეტები, მე პირადად ერთ-ერთ უნივერსიტეტში ვმუშაობ და მეც ონლაინ ვატარებ და თავდაპირველად ცოტა რთული იყო ამ რეჟიმზე გადასვლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტექნოლოგიური ბარიერი უნდა გადაელახათ უმაღლეს დაწესებულებებს, ზოგიერთმა დღესაც ვერ გადაალახა ეს პრობლემატიკა და კიდევ გზაშია. ამ მიმართულებით რა არის, რასაც ორიენტ ლოჯიკი აკეთებს? შევეხები იმ ნაწილს, რომ სად არის ჩვენი დავიწყებ იქიდან, სად არის ჩვენი ძირითადი სამუშაო სივრცე. ჩვენი ძირითადი სამუშაო სივრცე გახლავთ საბანკო სექტორი, სახელმწიფო სექტორი და განსაკუთრებულად საგანმანათლებლო სექტორი. იმიტომ რომ საგანმანათლებლო სექტორის თვალსაზრისით ჩვენ უკვე 5 წელია ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით და რაც შეეხება დისტანციურ სწავლებებს, ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც ქართულ ბაზარზე უნივერსიტეტებს შესთავაზა დისტანციურ სწავლების გადაწყვეტილება Cisco-ს ტელეპრეზენსის და Cisco-ს კოლაბორეიშენის სახით. ეს გახდათ დაახლოებით 2 წელიწადნახევრის უკან, როდესაც დისტანციური სწავლების გადაწყვეტილება ჩვენ დავნერგეთ თავისუფალ უნივერსიტეტსა და საქართველოს უნივერსიტეტში, რასაც დღესდღეობითაც ძალიან აქტიურად იყენებენ. შესაბამისად, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვქონდა გამოცდილება ამ კუთხით და გვქონდა გაკეთებული უკვე პროექტები და გვქონდა საინჟინრო ცოდნაც და დაგროვებული ამ თვალსაზრისით, მინდა გითხრათ, ჩვენ არ გაგვიჭირდა
ამ ნაწილის უფრო აქტიურად შეთავაზება ჩვენი დამკვეთებისთვის. წამყვან უნივერსიტეტებს შევთავაზეთ ასევე სამთვიანი უფასო ლიცენზიებით Cisco-ს დისტანციური გადაწყვეტილების თვალსაზრისით, WebEx-ს გულისხმობ ამ შემთხვევაში და ასევე თავაზობთ Zoom-ის გადაწყვეტილებას ჩვენს პარტნიორებს. ბუნებრივია ესეც სამი თვით აბსოლუტურად უსაზღაობოდ. რა არის გარდა ჩვენი კორპორატიული და სოციალური პასუხისმგებლობისა ჩვენი დამკვეთების მიმართ. ვფიქრობ, ყველაზე მნიშვნელოვანი რასაც ამ კუთხით აკეთებს ორიენტ ლოჯიკი, ეს გახლავთ ცნობიერების ამაღლება ჩვენს პარტნიორებში, ტექნოლოგიური თვალსაზრისით. იმიტომ რომ ამ კონსულტაციების, დისტანციური კონსულტაციების რეჟიმში კიდევ უფრო ნათელია თუ რამდენად არის საჭირო სხვადასხვა კვალიფიციური ადამიანის კონსულტაცია თითოეული ტექნოლოგიური გადაწყვეტილების კუთხით. შესაბამისად, ამ კუთხით ნამდვილად გვაქვს ძალიან დიდი რესურსი, დაახლოებით 30 ადამიანისგან შემდგარი გუნდი გვყავს, რომელიც დღეში დაახლოებით 5-6 დისტანციურ შეხვედრას მართავს ჩვენს დამკვეთებთან და მაქსიმალურად სიახლეებით ტვირთავენ სხვადასხვა ტექნოლოგიური გადაწყვეტილების ჭრილში. კომპლიმენტი მოგვივიდა, არ შემიძლია სულ არ წავიკითხო, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებლები გვწერენ, ნიკუშა სიხარულიძე გვწერს დიდ მადლობას, დიდი მადლობა ორიენტ ლოჯიკს, COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში შეტანილი წვლილისთვისა და დიდ წარმატებებს გვისურვებს მთლიან გუნდს. გიორგი, იცი, ჩემი შემდეგი შეკითხვა ეხება პერსონალურ ნაწილს კომპიუტერებისას, როდესაც ყველასთვის ცნობილია, რომ მთელი ამერიკული ორგანიზაციები და ევროპული ორგანიზაციები კომპიუტერებს აწარმოებდნენ და ზოგადად მსგავს პროდუქციას აწარმოებდნენ ჩინეთში. ჩინეთი კარგი ხნის განმავლობაში იყო დაკეტილი. როგორია დღეს მდგომარეობა? განახდა თუ არა ეს ბაზარი? შეუძლია თუ არა ჩინეთიდან კომპიუტერებსა და არა მარტო კომპიუტერების ტრანსპორტირება და რა მდგომარეობაშია დღეს ეს საკითხი? ნამდვილად ძალიან თანმტკივნეული და თან მნიშვნელოვანი კითხვა დამისვით თორნიკე. დიახ, მინდა უფრო კიდევ კონკრეტულად გიპასუხო ამ კითხვაზე, რომ პერსონალური ტექნიკის ქარხანა ჩვენი პარტნიორების ჩინეთში მდებარეობს, მართალია, მაგრამ უფრო რა დამკონკრეტდეთ, ეს არის მდებარეობს უჰანში. ანუ სწორედ იმ პროვინციაში, საიდანაც დაიწყო ახალი კორონავირუსის გავრცელება ჩინეთში და შემდეგ უკვე დანარჩენ მსოფლიოში. და დაახლოებით 2 თვენახევრის განმავლობაში პრინციპში ქარხანა იყო გაჩერებული, რამაც შეგვიქმნა ძალიან დიდი პრობლემები ლოგისტიკური თვალსაზრისით. მქონდა ძალიან ბევრი შეკვეთა, რომელიც გაგვიჩერდა და დროულად ვერ მივაწოდეთ ჩვენს პარტნიორებს, რისთვისაც ჩვენ მაქსიმალურად, ესე ვთქვათ, ავანაზღაურეთ ყველა ის დისკომფორტი, რაც შეექმნათ ამ კუთხით ჩვენს პარტნიორებს, მაგრამ პრობლემა ჯერჯერობით ბოლომდე მოგვარებული არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ამ კვირაში გაანახლა ქარხანამ ანუ ჩინეთში, უჰანში უკვე განახდა მუშაობა იმ ქარხანაში. და მომავალში უნდა ვივარაუდოთ, რომ ტრანსპორტის კუთხითაც შეზღუდვები მოიხსნება, რომლებიც დღეს არის და პერსონალური ტექნიკის ჩამოტანა საქართველოში პრობლემას აღარ წარმოადგენს. უკვე მოხსნილია, მინდა გითხრა, უკვე მოხსნილია ყველანაირი შეზღუდვა, ველოდებით აპრილის შუა რიცხვებში უკვე ძალიან დიდი რაოდენობის ტვირთს პერსონალურ ნაწილში და ვიმედოვნებთ, რომ კი სამომავლოდ პრობლემები არ იქნება ამ კუთხით, იმიტომ რომ საკმაოდ ესეთია რა, კივნეულ ნაწილს შეეხება კუთხით. კი, გიორგი, ჩვენ ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ ძალიან გაიზარდა ინფორმაციული უსაფრთხოების კუთხით მოთხოვნა, ისევე როგორც ქსელური მიმართულებით მოთხოვნა. მე მაინტერესებს რა ხდება დღეს პერსონალური ნაწილის გარდა პროგრამირების ნაწილზე, რადგანაც პროგრამირების ნაწილი ორიენტ ლოჯიკის ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულებაა, რომლის განვითარებას ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ინტენსიურად მიმდინარეობს. რა ხდება დღეს ამ კუთხით? რას აკეთებენ დღეს დამკვეთები, როგორ გაიზარდა მოთხოვნა და კონკრეტულად რაზე გაიზარდა მოთხოვნა პროგრამირების კუთხით არის ჩემი შეკითხვა. დიახ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ როგორც ქსელური ინფრასტრუქტურით, ასევე ინფორმაციული უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე
IT ინფრასტრუქტურის კუთხითაც ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები. ამ ყველაფერს ზემოდან კიდევ თავაზობთ ჩვენ custom software development-ს, რომელიც გულისხმობს ნებისმიერი პრობლემის გადაჭრას ჩვენი პროგრამისტების და ჩვენი ბიზნეს ანალიტიკოსების დახმარებით. ძალიან გამოგვადგა ეგ მიმართულება ამ კრიზისულ პერიოდში, იმიტომ რომ საბანკო სექტორში შეექმნა ძალიან დიდი დატვირთვა კოლ-ცენტრების კუთხით. საბანკო სექტორზეა, ხო? როგორც მე ვიცი, არა მარტო საბანკო სექტორს, არამედ ძალიან ბევრ სექტორს შეექმნა. მაგალითად, შემიძლია მოვიყვანო DIY ჰიპერმარკეტების მიმართულებით, სადაც სატელეფონო შეკვეთაზე გადავიდნენ სამშენებლო სარემონტო ჰიპერმარკეტები და მთლიანად პარალიზება მოხდა კოლ-ცენტრების, იმიტომ რომ დღეში თუ შედიოდა პირობითად 1000 სატელეფონო ზარი, 5000 და 10000 შედის დღეს მათთან და ანალოგიური მოხდა საბანკო სექტორში და ძალიან გაიზარდა სატელეფონო დატვირთვა. დიახ, სუსტად აღნიშნე. კოლ-ცენტრები არის ყველაზე გადატვირთული დღეს საქართველოში და ჩვენი custom software development-ის გუნდის დახმარებით ჩვენ შევქმნით ავტომატიზირებული სოფტი. ამ შემთხვევაში ჩვენი პარტნიორებისათვის საბანკო სექტორში, რომლის გამოყენებითაც ბევრად უფრო განიტვირთა მათი კოლ-ცენტრები, ავტომატურად პასუხობს კოლ-ცენტრი უკვე მოთხოვნებს, რომლებიც შეიძლება ქონდეს მომხმარებლის სტანდარტულ მოთხოვნებზე ამ შემთხვევაში საუბარი. სოფტის დაწერა მოხდა 5 დღე ღამის განმავლობაში, ესეც მინდა რომ ავღნიშნო, იმიტომ რომ სწორედ მაგითაც ვთქვი, რომ ორიენტ ლოჯიკის გუნდი 24 საათის განმავლობაში მუშაობს. 24 საათის განმავლობაში იმუშავეს ნამდვილად და 5 დღე ღამის განმავლობაში დავწერეთ კოლ-ცენტრის IVR-ის ნაწილი, რომელიც ჩვენს პარტნიორებს ეხმარება ამ დატვირთვების პრინციპში მაქსიმალურად მინიმუმამდე დაყვანამდე, იმისათვის რომ თანამშრომლები არ გადაიტვირთონ და ბანკებმა შეძლონ მომხმარებლებს უწყვეტად მიაწოდონ მათთვის საჭირო ინფორმაცია. ანუ გამოტოვებული ზარებიც მნიშვნელოვნად შემცირდა და ამავდროულად განიტვირთდნენ თანამშრომლებიც, რომლებიც თითქმის მთელი პერიოდის განმავლობაში ახლა კონცერტის დახმარებით ემსახურებიან ხოლმე კლიენტებს. მე მინდა დავუბრუნდე იმ მიმართულებას, რომელიც სახში მუშაობას ქვია, მე მაქვს ხოლმე ძირითადად ასეთ ტიპის, როდესაც ჩემს მეგობრებთან ვსაუბრობ ხოლმე, ძირითადად ყველაზე დიდ პრობლემას წარმოადგენს ხოლმე Wi-Fi-სთან კავშირი და სწრაფი ინტერნეტის კავშირი, იმიტომ რომ Wi-Fi-ის ტექნოლოგია ცალკეულ შემთხვევაში ვერ აუდის, როგორც ამბობენ, ამ ხელა გადატვირთულ მოთხოვნას. რა არის ის, რასაც ორიენტ ლოჯიკი ამ მიმართულებით სთავაზობს თავის პარტნიორებს და რით გამოირჩევა ამ კუთხით პარტნიორს? Wi-Fi-ის სეგმენტ შევეხები, Wi-Fi-ის კომპონენტში ორიენტ ლოჯიკი გამორჩეულია, მინდა გითხრა, იმიტომ რომ კორპორატიული სეგმენტის თვალსაზრისით უამრავი სხვადასხვა ობიექტი გვაქვს აღჭურვილი Wi-Fi ტექნოლოგიით, სხვადასხვა ბრენდების გამოყენებით, ბრენდების გადაწყვეტილებების გამოყენებით. რაც შეეხება რას ვთავაზობთ ჩვენ ამ შემთხვევაში ფიზიკურ პირებს. ფიზიკურ პირებს შეგვიძლია ბუნებრივია დავეხმაროთ მოწყობილობების კუთხით, იმისათვის რომ გამოვნახოთ მათ Wi-Fi მოწყობილობა, ეგრეთ წოდებული კონტროლერი, access point-ი, მოწყობილობა, რომლითაც უერთდება იგი Wi-Fi-ზე, იმიტომ რომ ძირითადად სამომხმარებლო სექტორზე დღეს საქართველოში ფიზიკური პირები ხმარობენ საკმაოდ დაბალი წარმადობის მქონე Wi-Fi მოწყობილობებს. ჩვენ პორტფელში წარმოდგენილია enterprise გადაწყვეტილებები, ისეთი როგორიც არის HP Aruba-ს გადაწყვეტილება, ისეთი როგორიც არის Rukus-ის გადაწყვეტილება, ისეთი როგორიც არის Cisco-ს გადაწყვეტილება, რომლებიც მსოფლიოში არის წამყვანი ტექნოლოგიები და მათი პროდუქტები არის მსოფლიოში წამყვანი ტრენდები. შესაბამისად, შეგვიძლია მათ შევთავაზოთ უკეთესი აპარატურა, რომელიც ამ კუთხით დაუბალანსებს ინტერნეტის მიღებას. რაც შეეხება გლობალურ პრობლემას, რომელსაც ბუნებრივია მათ შორის ჩვენც ვაწყდებით, ეს არის გლობალურად ინტერნეტის მოხმარების პრობლემა. სამწუხაროდ ამ კუთხით ჯერჯერობით არ ვართ ჩართულები პრობლემის გადაჭრაში, მაგრამ ეს ნამდვილად ყველა ქვეყანაში, ყველა პროვაიდერულ ქსელს ექმნება. ის მოხმარება, რომელიც დღეს აღინიშნება მსოფლიოში ინტერნეტის, ეს არის ნამდვილად უპრეცედენტო.
შესაბამისად ამ კუთხით ძალიან გვინდა რომ რამე შევთავაზოთ ბაზარს, მაგრამ ჯერჯერობით ეს გლობალური პრობლემა რჩება პრობლემად. ძალიან ბევრი კომპლიმენტი მოვიდა, წარმატებებს გისურვებენ. საინტერესო ჩართვებიაო ამასაც წერენ. ძალიან კარგები ხართო, ბევრი წარმატებები თქვენ და მოკლედ ძალიან ბევრი კომპლიმენტი მოდის. დაახლოებით 20 წუთია უკვე ჩვენ რაც ეთერში ვართ. მინდა რა რაღაც ბოლოსკენ წავიყვანოთ ჩვენი დიალოგი. შაბათის საღამოა მაინც, მიუხედავად იმისა, რომ ყველა სახლში ვსხედვართ, დავკავდეთ რაღაცა შინაურული საქმეებით ამ პირდაპირ ჩართვის გარდა. მინდა გითხრა, როგორ ვარაუდობ, როგორ განვითარდება მოვლენები, რა იქნება ტექნოლოგიების კუთხით მომავალში, ყველაზე მეტად აქტიური და უფრო მოთხოვნადი, რადგანაც დღეს მე სტატიებს ვკითხულობდი და ყველა სტატია ერთხმად ამბობს ერთ რაღაცას, რომ ამ კრიზისმა აჩვენა, რომ ტექნოლოგიები დღეს არის ყველაზე მთავარი კომპანიების განვითარებისთვის, ქვეყნების განვითარებისთვის, ხელოვნური ინტელექტი არის კიდევ ის, რაც მომავალში კიდევ უფრო მოთხოვნადი გახდება. რა არის გიორგის პროგნოზი, კომერციული დირექტორის, ორიენტ ლოჯიკის კომერციული დირექტორის პროგნოზი, რა იქნება მომავალში, ასე გაიზრდება მოთხოვნა და რა იქნება აი ამ კორონა კრიზისის შემდგომ პერიოდში ყველაზე საინტერესო ტექნოლოგიებში. ნამდვილად არ ვარ ექსპერტი სამედიცინო თვალსაზრისით და ნამდვილად არ ვიცი როდის დასრულდება ესეთი მუშაობის პრინციპი. რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ ამ მუშაობის პრინციპში გადარჩება და წარმატებას მიაღწევს ყველა ის კომპანია, რომელიც სწრაფად მიიღებს გადაწყვეტილებებს და რომელიც მაქსიმალურად ადაპტირდება ბაზისად. ეს ნამდვილად ვიცით. შესაბამისად ამ კუთხით ყველაფერს ვაკეთებთ და გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენი სერვისების მიწოდება იყოს როგორც არის დღესდღეობით 24 საათიან რეჟიმში, ამ მომენტშიც ვიმყოფები ოფისში, სამსახურში, მიუხედავად იმისა, რომ 160-ვე თანამშრომელი გადაყვანილი ყავს დისტანციურ რეჟიმში, მაქსიმალურად ჩართულები ვართ იმისათვის, რომ არ შეჩერდეს სერვისის მიწოდება და კონსულტაციის მიწოდება. ვფიქრობ, რომ მთავარი ტრენდი იქნება ისევ და ისევ ჩვენს პარტნიორებთან, ჩვენს დამკვეთებთან, კორპორატიულ სეგმენტთან ახლოს ყოფნა. ეს იქნება დისტანციურ რეჟიმით, ეს იქნება ტექნოლოგიების გამოყენებით, თუ ტელეფონის გამოყენებით, მთავარია ჩვენ ზუსტად გვესმოდეს ჩვენი პარტნიორების პრობლემები. იმისათვის, რომ ჩვენ არ დავზოგავთ ძალებს მათი პრობლემების მოგვარების თვალსაზრისით, ვიქნებით მაქსიმალურად ჩართულები როგორც ინფორმაციული უსაფრთხოების პროგრამული უზრუნველყოფის თვალსაზრისით, ეს არის ჩვენი ბიზნესი. ეს არის ჩვენი საქმიანობა, რასაც ვაკეთებთ, რომ შევთავაზოთ ჩვენს პარტნიორებს გამოსავლები პრობლემურ სიტუაციაში. დღეს ჩვენ ამ პასუხისმგებლობას ვიაზრებთ და მზად ვართ, რომ ჩვენი არქიტექტები, ინჟინრები თუ გაყიდვების გუნდი მაქსიმალურად იყოს ჩართული ჩვენი პარტნიორების პრობლემების მოგვარებაში და არა მარტო პრობლემების, უკეთესად ბიზნესის კეთებაში ამ სიტუაციაში. და განვითარებაში რა ტექნოლოგიების გამოყენებით. მე ასევე მინდა შევეხო ხელოვნური ინტელექტის ნაწილს, რომელიც თვითონ კი ახსენე შენ. ნამდვილად ხელოვნური ინტელექტი შეიძლება წელს საქართველოში არა, მაგრამ დარწმუნებული ვარ 3 წლის პერსპექტივაში ძალიან აქტიურად იქნება გამოყენებული. ამ თვალსაზრისით ჩვენ საკმაოდ ბევრი ნაბიჯი გადავდგით IBM-ის კუთხით. IBM-ს აქვს გადაწყვეტილება ხელოვნური ინტელექტის კუთხით Watson-ი, ასევე ერთ-ერთი წამყვანი ტრენდია მსოფლიოში, რომელზეც დღესდღეობით მიმდინარეობს აქტიური მუშაობა იმისათვის, რომ IBM-ის Watson-ის ბაზაზე შეიქმნას call-ცენტრის ავტომატიზირებული გადაწყვეტილება, რომელიც კიდევ უფრო განტვირთავს ჩვენს call-ცენტრებს, არა მარტო საბანკო სექტორში, რაც კიდევ დამატებითი სიახლე იქნება ტექნოლოგიური თვალსაზრისით ჩვენი პარტნიორებისათვის. რასაც იმედია მალე მივაღწევთ იმ სტადიას, რომ ეს უკვე როგორც პროდუქტი შევთავაზოთ ჩვენს პარტნიორებს.
ძალიან დიდი მადლობა გიორგი. გიორგი ტუსკია იყო დღევანდელი ჩემი ლაივის სტუმარი, ორიენტ ლოჯიკის კომერციული დირექტორი. ჩვენ საუბრობთ სხვა მიმართულებით ორიენტ ლოჯიკი თუ რას თავაზობს, როგორ განვითარდა ბაზარი და როგორ მუშაობს 24 საათის განმავლობაში ახალ პროექტებზე, ახალ გამოწვევებზე ორიენტ ლოჯიკის თითქმის მთელი გუნდი. მე დაგემშვიდობები გიორგი, ჩვენს მაყურებელს გამშვიდობები და შევახსენებთ, რომ ხვალაც 20 საათზე, მიუხედავად იმისა, რომ პირა, ხვალაც 20 საათზე ჩვენ შევიკრიბებით ადამიანური რესურსების მართვის მიმართულებით ხელმძღვანელი გვეყოლება ოთო ტაბატაძე, ჩვენი სტუმარი იქნება ეს ხვალ ჩვენს ეთერში. ჩვენ ვისაუბრებთ სახლიდან მუშაობაზე, გამოწვევებზე და ასევე გაგაცნობთ ორიენტ ლოჯიკში არსებულ მდგომარეობას, ვაკანსიებს თვალსაზრისით, ასე რომ ხვალ 8 საათზე კვლავ შევიკრიბებით და კვლავ ვისაუბრებთ ტექნოლოგიებზე, ოღონდ უკვე ადამიანური რესურსების კუთხით. დაგემშვიდობებით, დროებით, დიდი მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ რომ მადლობა ერთ დავამატებ თორნიკე შენის ნებართვით, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და მთავარი არის ის, რასაც ჩვენ ვიღებთ ჩვენი გუნდისგან და ჩვენი პარტნიორებისგან და ჩვენი მეგობრებისგან. ეს არის მხარდაჭერა. ეს არის ის ძალა, რასაც ყველანი ჩვენ ვგრძნობთ მხარდაჭერის კუთხით, იმიტომ რომ რთულ პერიოდებში მხარდაჭერა არის გადამწყვეტი. შესაბამისად დავიხმაროთ ერთმანეთს იმისათვის, რომ რთულ პერიოდშიც კი ჩვენი საქმიანობა იყოს სასიამოვნო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველასთვის ირგვლივ სასარგებლო. და ქვეყანაც განვითარდეს ამ ურთიერთ მხარდაჭერით და ბიზნესის განვითარებით. ნამდვილად. ამ საუკეთესო ნოტაზე ვასრულებთ დღევანდელ ლაივს და ხვალამდე დაგემშვიდობებით, დროებით. ძალიან დიდი მადლობა, დროებით.